რამდენნაირად შეგვიძლია ვთქვათ ესპანურად გილოცავთ შობა ახალ წელს. Feliz Navidad, Feliz Año Nuevo. ბედნიერი შობა ახალი წელი. Feliz Navidad para ti y los tuyos. ბედნიერი შობა შენთვის და შენებისთვის. Feliz Navidad y un próspero año nuevo. ბედნიერი შობა და წარმატებული ახალი წელი. Que tengas una feliz salida y entrada de año. Salida არის გამოსვლა. ანუ ბედნიერად დაემშვიდობო ძველ წელს, ახალ წელს ბედნიერად შეხვდე. ხოლო როდესაც გვინდა ზოგადად მიულოცოთ დღესასწაულები, შეგვიძლია ვუთხრათ felices fiestas ან que tengas unas felices fiestas. თუ გვინდა უფრო ოფიციალურად მიულოცოთ, ფორმალურად, მაშინ mis mejores deseos para este año nuevo. ანუ საუკეთესო სურვილებით ახალი წლისთვის. Le deseo una feliz Navidad y un próspero año nuevo. შობის წინა ღამეს ქვია noche buena, ასე რომ შეგვიძლია მიულოცოთ ვუთხრათ Feliz noche buena. წლის ბოლო ღამეს ეძახიან noche vieja 31 დეკემბერს. ასე რომ შეგვიძლია ასეც ვუთხრათ Feliz noche vieja. Feliz 2025.